ინგლისური მიჭირს სკოლაში. ეხლა რთულ რაღაცეებზე გადავედით და ვერ ვიგებ კარგად. მერე ვაგერ არ არის შენი და ინგლისური სპეციალისტი ვარო, თავი რომ მოაქვს. აი, როდის თქვი ინგლისური სპეციალისტი ვარ, მეთქი რო აბუქებ ეხლა. თან მე უმერკოსთან დაჯდომის ნერვები ნამდვილად არ მაქვს რა. თუ არ გინდა რომ წივილკივილი გადიდოს ყოველ დღე სახლიდან და დაგლეჯილი ფურცლების რაოდენობა გაიზარდოს იატაკზე. და რა გავაკეთო აბა მე ხა მე ინგლისური არ ვიცი და ჩემ დროს გერმანული ისწავლებოდა, კი მახსოვს ახლა რაღაცები. სვანციში და ისინი როგორ არ მახსოვს, მაგრამ ესე იგი საფიქრალს არ მილებთ რა. გათენდა ახალი დღე, ახალი საფიქრალი. მე რა თუნდა მაგას მაგდენი ფიქრი, მივიყვანოთ რამე კარგ ცენტრში და ასწავლიან. მაგალითად ენების ლაბში. ძალიან მაგარი კადრები ყავთ მანდ. ინგლისურენოვანი მასწავლებლებიც კიდე. ხო, მივიყვანთ ახლა თუ ესეთი დაუძლეველი სიტუაცია იქნება, მაგრამ იქნება ეს აბუქებს ახლა. მიდი აბა კითხე რაღაცა გადაათარგმნინე. რავი, მე ვიხეხავ კბილებს ყოველ დღე, როგორაა? აი, Colgate, აუ, არ ვიცი. როგორც ექიმები იტყვიან, სასწრაფოდ დასაწვენია. კაი დღეს მივწერ ენების ლაბს და გავარკვევ პირობებს. ხო, რა ვქნათ კაცო, მივიყვანთ და ისწავლის ახლა. შენ კიდე რა იყო რანაირად ჩამორჩი ესე? რას გეუბნება მასწავლებელი? ნუ, რამდენი ხმა ამოვიღე, იმდენი oh my god-ს იძახის. წავალ მე ოთახში. ეგ თასმები შეიკადი, გაიგე? გამოშტარებული რო დადის რა. ენების ლაბში რომ მივიყვანთ, იქ დაადგინენ რა დონეზე იცის. და შესაბამის ჯგუფში დასვავენ მერე. ნიტა ელემენტარულიც არ იცის? Oh shit. ვა, ელემენტარული ცოდნია.